მოაწყო შეკრება რუსთაველზე და მართველი გუნდის განცხადებები ქრონიკაში. ყალბი ინფორმაციის გავრცელება ხელისუფლების წინააღმდეგ, დეტალები რამდენიმე წუთში. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 14 საათზე. 29 აპრილს რუსთაველის გამზირზე შეკრება 18 საათიდან, ღონისძიება კი 20 საათზე დაიწყება. ქართული ოცნება პარლამენტის წინ ელოდება ყველას, ვისთვისაც საქართველოს სუვერენიტეტი მნიშვნელოვანია. მართველი გუნდის ლიდერები საუბრობენ ტრადიციებზე, ჭეშმარიტ ევროპულ გზასა და დემოკრატიაზე. ნინო არღულიანი გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნება პარლამენტის წინ 29 აპრილს ელოდება ყველას, ვისთვისაც გამჭვირვალობა და ეროვნული პოლიტიკა მნიშვნელოვანია და ვისთვისაც მავნებლური პროპაგანდა მიუღებელია. ამის შესახებ განცხადებებს სწორედ ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერები აკეთებენ, რომლებიც განმარტავენ იმასაც, რომ არის მცდელობა, რომ საზოგადოებას ფიქრი, აზროვნება და დისკუსიაში მონაწილეობა აუკრძალონ, თუმცა სწორედ ხალხი 29-ში ქართული ოცნების წევრების განცხადებით საკუთარ ძალას უჩვენებს ყველას ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც. მართლმა გუნდმა დღეს განმარტა ისიც, რომ ამ შეკრებაში მონაწილეობას მხოლოდ ის ადამიანები მიიღებენ, ვისაც ამის სურვილი ექნება. როგორც ევროპელი ხალხი გავართ ჩვენი ქვეყნის ინტერესების სადარაჯოზე, რომ ის რამცდელობაც არის დღეს, რომ გააჩუმონ დისკუსია, ჩვენ გთხოვონ მორჩილება. ჩვენ გვითხრან, რომ სინამდვილეში უმეცრებაში არის ძალა და მორჩილება არის თავისუფლება, აი ესე შებრუნება რო ხდება ღირებულებების, ამას უნდა გასცეს პასუხი ქართულმა ხალხმა. ვიკრძალავენ დისკუსიას, ვიკრძალავენ ფიქს, ვიკრძალავენ განხილვას. გვეუბნებიან, რომ უბრალოდ დავემორჩილოთ რაღაც აზრებს და დოგმებს და მითითებებს. ქართული ოცნების ყველა ლიდერი ვიქნებით იმისი გარანტი, რომ კაციშვილმა საყვედურიც კი ვერ უთხრას იმ ადამიანებს, ვისაც აქციაზე მისვლა არ უნდა და წამოიყვანოს ვიღაცამ, არც ერთი ადამიანი ასეთი არ მოვიდეს. მაგრამ ვინც გამჭვირვალობას, ვინც ეროვნულ პოლიტიკას, ვინც პროპაგანდის მავნე ფსევდოლიბერალურ პროპაგანდის აკრძალვას მხარს უჭერს და მამული ენას არწმუნოება მისთვის მთავარია და ამ კონტექსტში რაღაც სიტყვების ამოგლეჯა ამ ტრიადიდან დამაზიანებელი გონია და ეს ასეც არის, კი არ გონია ვინმეს, და თუ ამ ეროვნულ პოლიტიკას, რომელსაც დღეს ჩვენ ვაწარმოებთ, ამ დამოუკიდებლობის პოლიტიკას ხარს უჭერს, დიახ, ყველას ვისაც ამის სურვილი იქ უნდა იყოს. მამული ენას არწმუნოება დიდი ქართველი მოაზროვნის, წმინდა ილიას ეს სიტყვები კიდევ ერთხელ შეგვახსენებს, ვინ ვართ, საიდან მოვდივართ და რა გზა გვაქვს კიდევ გასავლელი. საქართველოს კურსი არის უცვლელი. ჩვენი ღირებულებები, ჩვენი ტრადიციები, ჩვენი ისტორია, ჩვენი მრავალფეროვნება მუდამ მაშია დიდ ევროპულ კულტურასთან. დღეს ჩვენი ვალდებულებაა გაუფრთხილდეთ, დავიცვათ და შევინარჩუნოთ ის მთავარი საუნჯე, რასაც ეფუძნება ჩვენი სახელმწიფო და ამ ღირებულებებით გავაგრძელოთ სვლა ევროპისკენ. მე მინდა მიმართო ყველას, ვისაც უყვარს ჩვენი ქვეყანა, ვისთვისაც ძვირფასია ამ ქვეყნის ხვალინდელი დღე, ვისთვისაც ძვირფასია თავისუფლება, სუვერენიტეტი. მოდით 29 აპრილს შევიკრიბოთ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის ურხეობისთვის, თავისუფლებისთვის, საქართველოს გაერთიანებისთვის, განვითარებისთვის, ჩვენი შვილების უკეთესი დღისთვის. მოდით რათა ყველას გავაგონოთ და ყველა მიცოდეს, რომ მთავარი და უმთავრესი არის სამშობლო, საქართველო უპირველეს ყოვლისა. გამჭვირვალობის კანონპროექტი იქნება ერთ-ერთი საკითხი, რაზეც ქართული ოცნება საკუთარ მხარდამჭერებს სწორედ რუსთაველის გამზირზე მეტ ინფორმაციას მიაწვდის. ამის პარალელურად კი ოპოზიცია ისევ კანონპროექტის რუსულ ნარატივზე საუბრობს, ამბობს, რომ მეორე მოსმენისთვის საჭირო პროცედურებში ისინი აქტიურად ჩაერთვებიან და მოიქცევიან ისე, როგორც ამას მათივე განცხადებით საზოგადოება გარედან დაუკვეთავს.
ამ კანონის მიღება არ მიღების საკითხი ხელის გადაწევას დაემსგავსა, სადაც ქართული ოცნება ცდილობს ერთპიროვნულად ხელი გადაუწიოს ქართველ ხალხს. და მე სინამდვილეში ველოდები ქართველი ხალხის პასუხს, თორე პარლამენტში ყველაფერი რიგზე იქნება დარწმუნებული ვარ ოპოზიციაც რაც შეიძლება ჩემი ჩათვლით ყველანაირ წინამდებობას გაუწევს ამ კანონს. რა საკვირველია ყველაფერში შევალთ, სადაც შესვლა იქნება საჭირო და ჩვენი პოზიციის გამოხატვა სათანადოდ. შევალთ და არა ხმაურს არ აჭვი. კიდევ ერთხელ გეუბნებით ჩვენ რასაც დაგვიკვეთავს ქართველი ხალხი, იმას გავაკეთებთ. რა თქმა უნდა, შევალთ, არ დავიმალებით, შევალთ და კიდევ ერთხელ მოახდენთ ილუსტრაციას, რატომ არის ეს კანონი რუსული. დაჟინებით, ვთხოვდა ქართული ოცნება ამას და ჩვენ კიდევ ერთხელ ამაჩვენებთ ყველას, რომ ეს კანონი რუსულია, არა მარტო შინაარსის დონეზე თქვა, არამედ მუხლებიც კი ემთხვევა რუსულ კანონს. კანონპროექტის მეორე მოსმენა პარლამენტში მომდევნო კვირაში გამართება, როგორც მოისმინეთ, ოპოზიცია აქტიურ მონაწილეობას გეგმავს. ამ მონაწილეობას განხილვაში ბუნებრივია მართველი გუნდიც მიიღებს, ამ დოკუმენტის წარმდგენები დეტალურად ისაუბრებენ. ისევ კანონპროექტის მნიშვნელობასა და გამჭვირვალობის მნიშვნელობაზე პარალელურად კი მაყურებელმა უკვე კარგად იცის, რომ ქართული ოცნება 29 აპრილს პარლამენტის წინ სახალხო შეკრებას აანონსებს. ამ შეკრებაზე ცნობილია ისიც, რომ საზოგადო დოებას პარტიის საპატიო თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი მიმართავს. პირდაპირ ეთერში ნინო არღვლიანი საუბრობდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ განცხადება გამოაქვეყნა, წერია, რომ ბოლო პერიოდში რუსთაველის გამზირსა და პარლამენტის შენობის ტერიტორიაზე მიმდინარე აქციების დროს მსვლელობაში მონაწილე პირთა რაოდენობა საგრძნობლად შემცირდა. გზის ხელოვნური გადაკეტვა კი იწვევს ტრანსპორტის მოძრაობის შეფერხებას და ლახავს იმ ადამიანის უფლებებს, რომლებიც ცხოვრობენ და მუშაობენ მიმდებარე ტერიტორიაზე. კანონით კი აკრძალულია ხელოვნურად გადაკეტვა და განზრახ დაბრკოლების შექმნა. შესაბამისად, შინაგან საქმეთა სამინისტრო აქციის მონაწილეებს მოუწოდებს დაემორჩილონ კანონის მოთხოვნებს წინააღმდეგ შემთხვევაში გატარდება შესაბამისი ზომები. როგორც საზოგადოებისთვის ცნობილია, 15 აპრილიდან პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე რუსთაველის გამზირზე დაწყებული აქციების პარალელურად მონაწილეები აწყობენ მსვლელობებს სხვადასხვა ტერიტორიის მიმართულებით, რაც აფერხებს საავტომობილო მოძრაობას. ხალხის რაოდენობის გათვალისწინებით და ორგანიზატორებთან შეთანხმებით ხდებოდა რუსთაველის გამზირის გადაკეტვა. ბოლო პერიოდში რუსთაველის გამზირსა და პარლამენტის შენობის ტერიტორიაზე მიმდინარე აქციების დროს მსვლელობაში მონაწილე პირთა რაოდენობა საგრძნობლად შემცირდა. მსვლელობაში მონაწილე ილეთა მცირე რაოდენობის გათვალისწინებით ტრანსპორტის სავალი ნაწილის გადაკეტვის საჭიროება არ არსებობს, თუმცა აქციაზე მყოფი პირები ხანგრძლივი დროით ტრანსპორტის სავალი ნაწილის ხელოვნურ გადაკეტვას ახორციელებენ. გზის ხელოვნური გადაკეტვა იწვევს ტრანსპორტის მოძრაობის შეფერხებას. გარდა ამისა, ლახავს იმ პირთა უფლებებს, რომლებიც ცხოვრობენ და მუშაობენ აქციის მიმდებარე ტერიტორიაზე. ხელს უშლის დაწესებულებებისა და ორგანიზაციების ნორმალურ ფუნქციონირებას. შეკრებისა და მანიფესტაციების შესახებ საქართველოს კანონის მე-11 და 11 პრიმა მუხლის თანახმად აკრძალულია ტრანსპორტის სავალი ნაწილის ხელოვნურად გადაკეტვა, თუ ამას არ მოითხოვს შეკრების ან მანიფესტაციის მონაწილეთა რაოდენობა. აგრეთვე აკრძალულია ტრანსპორტის გადაადგილებისათვის განზრახ დაბრკოლებების შექმნა. აქციის ორგანიზატორებს და მონაწილეებს მოუწოდებთ დაემორჩილონ კანონის მოთხოვნებს. თითოეულ კანონს საწინააღმდეგო ქმედება, სამართალდამცავი უწყების მხრიდან მოჰყვება შესაბამისი სამართლებრივი რეაგირება. ასევე იდენტიფიცირებულნი იქნებიან ის პირები, რომლებიც აქციის მონაწილეებს ხალხის რაოდენობის სიმცირის მიუხედავად საავტომობილო გზების პარალიზებისკენ მოუწოდებენ. სამართალდამცველების მიერ მათ მიმართ შესაბამისი კანონით გათვალისწინებული ზომები გატარდება. სპორტის განვითარება და სპორტსმენების ხელშეწყობა ქართული ოცნების ერთ-ერთი პრიორიტეტია. ხელისუფლების წევრები იმ ისტორიულ გადაწყვეტილებაზე საუბრობენ, რომელიც თბილისში ახალი ბრიტანული სტილის სტადიონის აშენებას უკავშირდება. საქართველოს აქვს ამბიციური გეგმაც, რომ 2008 წლის ჩემპიონატს უმასპინძლოს. ფეხბურთელებისთვის კი ბიძინა ივანიშვილმა და ფონდმა ქართულ 30 მილიონიანი ჯილდო დააწესა. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, იმ წარმატებების ყალდაკვა, რომელსაც ქართულ სპორტში ვახცევთ, რომ შესაბამისი ინფრასტრუქტურაც იყოს, მათ შორის იმისთვის, რომ ქართულმა გულშემატკივარმა სათანადო სტანდარტის სტადიონზე შეძლოს ხოლმე სხვადასხვა სპორტულ ღონისძიებას მონაწილეობას მიღება და მათ შორის იმისთვის, რომ შესაძლებლობა ჰქონდეს საერთაშორისო ასპარეზებს შესაბამის დონეზე უმასპინძლოთ. ზოგადად, ჩვენ ამ საკითხითაც ვხედავთ, რომ აი ამ ყველაფერი ბოღმის, ღვარძლის და ეს ოპოზიციის რადიკალიზმის ფონზე
ხედავთ რომ საქართველოს ხელისუფლებამ თავრობა პარლამენტი მშვიდად აგრძელებს მუშაობას ჩვენი ქვეყნის და ხალხის საქართველოს ეს არის უპოზიტიურესი პრაქტიკა მათ შორის ევროპული ქვეყნების, როდესაც გარკვეული შედეგის მიღწევის შემთხვევაში სხვადასხვა ფონდები, სხვადასხვა ადამიანები, მეცენატები, ბიზნესმენები, ქველმოქმედები თუ სახელმწიფო ხშირ შემთხვევაში აწესებს პრის, რომ მას ჰქონდეს გარკვეული დამატებითი წამახალისებელი ეფექტი. რაც შეეხება ახალ სტადიონს, ჩვენ საქართველოში ეს იქნება ისტორიული ამბავი, რომ გვექნება 70,000-იანი საფეხბურთო სტადიონი, რომელზეც რაგბისტები და ფეხბურთელები ითამაშებენ და ასევე ისტორია იქნება თუ ჩვენ თუ შევძელით და დიდი შანსი ამის, რომ ვუმასპინძლოთ ჩემპიონთა ლიგის ფინალს. არსებული სტადიონები, რაც გვაქვს თბილისში, ვერ აკმაყოფილებს იმ სტანდარტს, რომელიც ჩვენ შეგვიძლია, მაგალითად, ჩემპიონთა ლიგის ფინალი ჩავატაროთ, ამ სტანდარტს ვერ აკმაყოფილებს, ამიტომ აღნიშნული გადაწყვეტილება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დედაქალაქს ექნება საერთაშორისო უმაღლესი კატეგორიის მქონე სტადიონი, სადაც შესაძლებელი იქნება ასევე ჩემპიონთა ლიგის ფინალური შეხვედრის ჩატარება მაგალითად. შეიძლება ითქვას, რომ ამ სტადიონისგან მიღებული სარგებელი უფრო მეტია, ვიდრე მხოლოდ რაგბისა და ფეხბურთის ჩემპიონატების მასპინძლობა, რაც კიდევ უფრო მეტად ზრდის ამ მეგა პროექტის მნიშვნელობას ქვეყნისთვის და კონკრეტულად ჩვენი დედაქალაქისთვის. მე პირადად, როგორც ქალაქის მერი, ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ მაქსიმალურად ჩართული ვიყო და რაც შეიძლება სწრაფად მოხდეს აღნიშნული პროექტის განხორციელება. აქვე მინდა გამოვეხმაურო საქველმოქმედო ფონდ ქართუს და პირადად ბიძინა ივანიშვილის კიდევ ერთ ეროვნული მნიშვნელობის გადაწყვეტილებას ევროპის ჩემპიონატის ქვეჯგუფიდან საქართველოს საფეხბურთო ნაკრების გასვლის შემთხვევაში 30 მილიონი ჯილდოს გადაცემის, ხოლო ყოველი შემდეგი მატჩის მოგებისთვის დამატებით 30 მილიონი დაჯილდოების თაობაზე. გარდა იმისა, რომ ეს ძალიან დიდი მოტივაციაა ჩვენი ეროვნული ნაკრების სრული შემადგენლობისთვის, ასევე სტიმულია მომავალი ფეხბურთელებისათვის. მომავალმა თაობამ უნდა იცოდეს, რომ ნიჭი და შრომა საქართველოს სახელის ღირსეულად წარმოჩენა მსოფლიო ასპარეზზე სათანადოდ იქნება დაფასებული. მნიშვნელოვანია ეს პროექტი ჩვენი ქვეყნისთვის, რადგან ის გააძლიერებს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას ყოველწლიურად, დადებით ეფექტს შესძენს ეკონომიკისთვის მნიშვნელოვან არაერთ დარგს და მის გაძლიერებას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს და შესაძლებლობებს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის. გარდა ამისა, იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენი ქვეყანა მოიპოვებს ჩემპიონთა ლიგის ფინალის მასპინძელი ქვეყნის სტატუსს, მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად ეს ახალი ისტორიული ინფრასტრუქტურა იქნება მასპინძელი აღნიშნული ჩემპიონატის. ეს იქნება მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, ეს შეიძლება ითქვას, რომ იქნება ისტორიული გამარჯვება ჩვენი ქვეყნის. ოზურგეთში დასრულდა ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა. უმრავლესობის ლიდერებმა იქ შეკრებილებს კონსტიტუციური პროექტის ძირითადი არსი გააცნეს. კიდევ ერთხელ ითქვა, რომ საუბარია მხოლოდ ლგბტ პროპაგანდის აკრძალვაზე და პროექტი არ ეხება უფლებებს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ნებისმიერი ადამიანის უფლება საქართველოში დაცულია. ჩვენი მოქალაქეების მხრიდან ერთის მხრივ ამ ცვლილებებსაც შეეხება მის მიმართ ხარდაჭერასთან ერთად არის ასევე ინტერესი დეტალებთან დაკავშირებით და ამ დეტალებზეც გვაქვს საუბარი ჩვენს მოსახლეობასთან, იმისთვის რომ განმარტოთ რას გულისხმობს პროპაგანდის შეზღუდვა, რას გულისხმობს გამიჯვნა უფლების ნაწილისა პროპაგანდისა და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ერთის მხრივ სულად უზრუნველყოთ ყველა ჩვენი მოქალაქის უფლებების დაცვა და მეორე სწორედ ამ უფლებების დაცვის ჭილშიც დავიცვათ საზოგადოება პროპაგანდისგან. პრაქტიკულად აბსოლუტურ უმრავლესობას ამ შეხვედრებიდან ჩანს, რომ უნდა კანონი, უნდა კონსტიტუციაში ცვლილებები, ეროვნული იდენტობის ნაწილია, ჩვენი ტრადიციების ნაწილია ის, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვართ ტოლერანტები, ჩვენ რა თქმა უნდა ყველას უფლებას ვიცავთ და ვაღიარებთ აბსოლუტურად. ნებისმიერი განსხვავების მიუხედავად კიდევ ვიმეორებ, მაგრამ მეორე მხრივ ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის ის წანაზარდი, რასაც ჰქვია არატრადიციული ცხოვრების წესის პროპაგანდა, ეს უნდა გამოვრიცხოთ და ეს ვინმეს არ რამეს წინააღმდეგ ბრძოლა კი არ არის. ეს არის ჩვენი მომავალი თაობების უფლებების დაცვა. და ასეც ჰქვია ამ კანონს, შემოკლებით რომ ვთქვათ, კანონს ჰქვია ოჯახური ღირებულებების კანონი.
საკონსტიტუციო ცვლილებები საყოველთაო სახალხო განხილვის დროს მოქალაქის კითხვაზე მამუკამ დინარაძის პასუხი აბორტსა და ხელოვნურ განაყოფიერებაზე ონლაინ მედიამ პუბლიკამ დაამახინჯა. არასწორი ინტერპრეტაციით გავრცელებული ინფორმაციის მხილების შემდეგ პუბლიკას სრული ვიდეოს გამოქვეყნება მოუწია მამუკამ დინარაძე, რომელიც უფლებების დაცვაზე საუბრობდა, წარმოაჩინეს თითქოს ხელისუფლება დაუოჯახებელი ქალისთვის შვილად აყვანას გრძალავდა. გიორგი აბაზაძეა პირდაპირ ეთერში. მამუკამ დინარაძემ განმარტა და გაიმეორა ის მონოლოგი, რაც მისთვის დასმულ კითხვას მოჰყვა და შემდეგ არასწორი ინტერპრეტაციით გავრცელდა. ქართული ოცნების ლიდერის განცხადებით ეს იყო მიზანმიმართული დისკრედიტაცია, რომ მისი ვრცელი საუბრიდან ამოეჭრათ კონკრეტული ფრაზები და მხოლოდ რამდენიმე წამში ნათქვამი გაევრცელებინათ. მამუკამ დინარაძემ დღეს კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი, რომ პრობლემა არ უნდა შეექმნას არცერთ ადამიანს, არცერთ ქალს და არ უნდა ჩამოერთვას მომავალი დედობის უფლება, თუნდაც ხელოვნური განაყოფიერების გზით მან ყველა ქალს მხარდაჭერა აღუთქვა. პარლამენტის თავმჯდომარემ შეაფასა მამუკამ დინარაძის შესახებ გავრცელებული არასწორი ინფორმაცია. შალვა პაპუაშვილის განცხადებით, ზოგიერთი მედია, რომელსაც არ მოსწონს ლგბტ პროპაგანდის საწინააღმდეგო საკონსტიტუციო ცვლილებები, ჩასაფრებულ პოზიციაში იმყოფება. საქართველოს პარლამენტში წინა წლის ბოლოს, შემოდგომაზე თუ დეკემბერში, დაინიცირდა კანონი მედიცინის დახმარებით რეპროდუქციის შესახებ. როგორც კი ერთი ადამიანის მხრიდან მსჯელობის დროს, შიდამსჯელობის დროს კითხვა დაისვა იმასთან დაკავშირებით, რომ ადამიანს, რომელიც არ არის ქალს, რომელიც არ არის ქორწინებაში, შეეძლოს თუ არა, კითხვა დაისვა, არა თუ ასე დადგა საკითხი, კითხვა დაისვა, შეეძლოს თუ არა, რომ ხელოვნური განაყოფიერების შვილი ყავდეს, ჩემი ერთ-ერთი ინიციატორები ყავი, ჩემი უშუალო ინიციატორი, ეს საკითხი საერთოდ გაჩერდა მისი განხილვა. იმდენად მხარს უჭერ ქალთა უფლებებს ამ მიმართულებით. იყო ვრცელი საუბარი და საშუალება მიეცათ მოეჭრათ ბოლო 20 წამში ნათქვამი და მოეტყუებინათ ჩვენი ქალები, ქალბატონები, რომ თითქოს პირიქით იყო, არა და გუშინა ზუსტად ამ კონტექსში ვილაპარაკეთ. დავიწყე იმით, რომ ასეთი საკითხი დადგა საკამათოდ, რა თქმა უნდა პრობლემა არ უნდა შეექმნას არცერთ ადამიანს, ქალს, რომელსაც და არ უნდა ჩამოერთვას, რა თქმა უნდა, ასისულელია მომავალი დედობის უფლება, თუნდაც ეს იყოს ხელოვნური განაყოფიერების გზით. და ეს საკამათოდ დადგა და ერთმა ადამიანმა მსგავსი საკითხი გაახმოვანა, თუ არა საერთოდ გავაჩერეთ კანონპროექტი, წარმოიდგინე. და მე ვიყავი ერთ-ერთი ინიციატორი ამის. პირიქით, ანუ იმდანად ვუჭერდი ქალთა უფლებებს და სამომავლო დედობის უფლებას მხარს, ამაზე დიდი მავნებლობა პუბლიკა იქნება, თუ ის იქნება, არ არსებობს ბუნებაში. ხო შეიძლება და რომ ვიღაცას არადა მოისმინეს, თავიდან ბოლომდე რა კონტექსში იყო ნათქვამი გუშინაც ხო ჩანდა, არა, რადგან ბოლო 30-მა წამა საშუალება მისცეს, მოჭრეს ის და პირიქით დაატრიალეს ეს ყველაფერი. ჩემი მხარდაჭერა ყველა ქალს განსაკუთრებით ამ სფეროში. არის რამდენიმე მედია ჯგუფი, რომელიც ზუსტადაც დაინტერესებულია LGBT პროპაგანდით და ამიტომ ჩასაფრებულია ამ დისკუსიებში და ცდილობს რაღაც კონტექსტიდან ამოგლეჯილად სიტყვები ერთმანეთს მიაწებოს ხოლმე. კითხვა შეეხებოდა წახალისებას, რეპროდუქციული ჯანმრთელობის მხრივ წახალისებას, დარბაზიდან იყო კითხვა ამასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფომ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ოჯახებში უზრუნველყოს ერთისხრივ წაახალისოს მრავალშვილიანი ოჯახები, წაახალისოს მათ შორის უშვილობის შემთხვევაში ასევე შესაბამისად, ასე ვთქვათ, დახმარება. ამ კონტექსში იყო განხილული საკითხები, როგორც იცი თქვენ, დაინიცირებულია კანონპროექტი სუროგაციასთან დაკავშირებით. კონტექსტი იყო აბსოლუტურად სხვა, წინადადება იყო სხვანაირად ფორმულირებული, კითხვა იყო სხვა, პასუხი იყო სხვა და ჩვენ გვაქვს საყოველთაო საჯარო განხილვა. აქ გულისხმობს, რომ ნებისმიერი აზრი გამოითქვის. ჩვენი ამოცანაც ეს არის, რომ ავხსნათ, რა შინაარსიდებს ამ კანონპროექტში. მამუკამ დინარაძისთვის დასმული კითხვის პასუხი ციტირების სახით, როგორც მოისმინეთ უმრავლესობის ლიდერებისგან, არასწორი ინტერპრეტაციით ონლაინ გამოცემა პუბლიკამ გაავრცელა, როდესაც ამბროლაურში საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვისას მას ერთ-ერთმა მოქალაქემ დაუსვა კითხვა. ეს გიორგი აბაზაძე იყო. რუსთავის საკრებულოს თავმჯდომარის უფლებამოსილებას პირველი მოადგილე შეასრულებს, თავმჯდომარის ერთ-ერთ მოადგილედ კი აირჩიეს ქართული ოცნების წევრი. რუსთავში გიორგი გახარიასა და ნაციონალური მოძრაობის კოალიცია ქართულმა ოცნებამ დაშალა. გახარიას პარტიის წევრი ნოდარ შეროზია საკრებულოს თავმჯდომარეობიდან გადაყენებულია. გადაყენებულები არიან კომისიის ხელმძღვანელობიდან ნაციონალური მოძრაობის წევრებით. თავმჯდომარის იმპიჩმენტის პროცესის პარალელურად ხმაური იყო საკრებულოსთან. ეს თითოეული თქვენთაგანის ღირსების საკითხია, შეინარჩუნოთ საკუთარი პასუხისგებლობა ჩვენი რუსთაველი მოქალაქეების წინაშე და არ მიიღოთ ოფიციალურ ნაწილში, ანუ
ოფიციალურ დაფორმების ნაწილში. ნაწილობას ამიმართებით. გამიხარდება თუ შეიცვლით პოზიციებს და ამ ბარიგებაში და ვაჭრობაში არ მიიღეთ მონაწილეობას. უნდა დავტოვოთ დარბაზი. თქვენ ვის მხარდაჭერი ხართ? ვის მხარდაჭერი ვარ? მე რუსავის მხარდაჭერი. გავიგე, მაგრამ ამ შემთხვევაში ვის სახელით ველაპარაკებ? რუსთაველის სახელით. რუსთაველების სახელით. ხო და მეც გელაპარაკები, მე ჩამოსული ვიყავი აქ. ერთი ერთი რუსთაველი სახელით. სამი წელიწადია ვჭიდა. რა რა საგაბ წაჭედა, ვის შეჭედა? ლაპარაკი არის. ხო ეს კაცო სამ ადამიანს ერთად როგორ გელაპარაკებ? მარტო მარტო ვის ვარ მე? წაწები და ნაცები სამი წელია გეჭიდავი. დადი ბიჭო საიდანაც ხოდა აი გამიმართავა ზარაფერი კეთებია გავაგზელოთ მილისიდან ამისთვის მეგობრები არიან და ახალგაზრდები ახალგაზრდა რუსთაველი კაცი ხარ იმდენი ავტორიტეტი არ გაქვს მე არ მაქავს მაგას მაგას ისა გაკურთები რომ აქ რუსთაველები მე ჩემზე და შენზე მეტად შეგვად გული რუსთავზე არ თქვენი რა შენ ქალაქში ჩვენი ბიჭი სადუნდა შენ ქალაქი რა ქალაქი არის რუსთავი ჩვენი ჩვენი ქალაქი ხარ მე რამდენად ხარ რუსთავში ძალიან ანუ ჩამოიყვანეთ ახალგაზრდები რომელსაც რუსთაველ ახალგაზრდას უპირისპირდება არ შეიძლება რუსთავის განვითარება ყველა გაცილია ის შემატკივრობთ შეიძლება ვინ არის ოპოზიციური უმრავლესობა ჩვენ გარიგებულები ნაცები ვარ თანამდებობის გამო სამართლინოდ დაასრულა გახარიას პარტიამ მუშაობა იმპიჩმენტის დროს სამი ადამიანი მეგობარი ახლობელი არ აღმოაჩნდათ გულშემატკივარი არ აღმოაჩნდათ ვინც მათთან ერთად მერიის წინ თუნდაც გააპროტესტებდა და რა თქმა უნდა ამის უფლება მათ ჰქონდა დღეს ნახეთ როგორი მობილიზება ჰქონდათ სხვადასხვა რეგიონებიდან მოსახლეობის და განსაკუთრებით ახალგაზრდების ჩამოყვანის და იყო ძალიან ცუდი მცდელობა იმის რომ ახალგაზრდები დაეპირისპირებინათ ერთმანეთს ის საშუალებასაც მე იქამდე ვიდრე ვარ მერიის გუნდის წევრი არ მივცემ არავის. ეს აფერხებს ჩვენი ქალაქის განვითარებას, ეს აფერხებს წინსვლას და ჩვენ ქალაქში ამისი ადგილი არ არის. ევროპარლამენტში ევროდეპუტატები რეზოლუციის ერთ პროექტზე შეთანხმდნენ, სადაც სანქციებზე ჩანაწერი ამოღებულია, თუმცა კენჭისყრის დროს შესაძლოა დღის წესრიგში სანქციები ისევ დადგეს. ევროპარლამენტარები ამტკიცებენ, რომ ევროკომისიის დირექტივა გამჭვირვალობაზე და ქართული კანონპროექტი ფუნდამენტურად განსხვავდება. ისევ იმეორებენ უცვლელ რიტორიკას და ითხოვენ მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლებას. Yes, in the European Union there is ევროკავშირში განიხილება დემოკრატიის დაცვის დირექტივა, მაგრამ ეს სრულიად განსხვავებულია რუსულთან და ასევე სრულიად განსხვავებულია იმ ვარიანტთან, რაც საქართველოში შემუშავდა. რაც შეეხება განსხვავებას, ევროკომისიის რეკომენდაცია რბილია, საუბარია უფრო რეესტრის შექმნაზე, რაც გამჭვირვალე უნდა იყოს და რა იმ ზომებზე, რომელსაც რუსეთმა მიმართა ან რაც საქართველოშია დაგეგმილი. მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება უნდა მოხდეს, ის არის დეფაქტო პოლიტიკური პატიმარი და ეს ნათელია ჩვენთვის. ციხეში ადამიანის ყოფნა დიდი ხნის მანძილზე კრიტიკულ პირობებში მიუღებელია. ვიცი ახლა პირობები გაუმჯობეს და ეს გვესმის, მაგრამ მაინც ასე დემოკრატია მუშაობს და უნდა იმუშაოს. ევროპარლამენტში გამართულ დებატებზე ნაციონალური მოძრაობის მოკავშირე ევროდეპუტატები მართველი გუნდისა და სამართალდამცველების სანქცირებას ითხოვდნენ. გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტზე გამოსვლები კი ბოლოს მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნაში გადაიზარდა. სხდომას ესწრებოდა ნიკა გვარამიაც. ევროპარლამენტარები გალერი და ფოტიგა იმ ორგანიზაციის ბორდის წევრები არიან, რომლის ფინანსების გამჭვირვალობასაც ხელისუფლება ითხოვს. მართველი გუნდის შეფასების დეპუტატთა ნაწილი თავად არის მონაწილე ფარულ დაფინანსებაში. გამოსვლების უმრავლესობის თქმით გამოსვლები აცდენილი იყო ევროპულ ღირებულებებს. პეტრას აუსტრევიჩუსის განცხადებაზე კი პარლამენტის თავმჯდომარე განმარტებებს ლიეტუვის საელჩოსგან ელოდება შალვა პაპუაშვილის შეფასებით ევროდეპუტატის განცხადება პირდაპირ იყო თავდასხმა ქართულ პოლიციაზე. ჟანრის კლასიკა რა ჩვენ გუშინ მიხილეთ ვიზუალიზაცია იმისა თუ როგორ ესმით თურმე ევროპული ღირებულებები ზოგიერთ ჯგუფებს ევროპაში. აღმოჩნდა რომ თურმე ამ ჯგუფისთვის ევროპული ღირებულება არის კრიმინალთან ერთად ბრიფინგების ჩატარება. ევროპარლამენტარების ეს ჯგუფი როცა გველაპარაკება რომ ჩვენ ევროპულ ღირებულებს არ შევასე, ამას გულისხმობენ. რომ გვერდში არ უდგავართ კრიმინალებს, თავს არ ვესხმით პოლიციას, მიხეილ სააკაშვილი როგორც სისხლისსავანის დამნაშავე ციხეშია, თურმე ამას რომ ვაკეთებთ, ეს ეწინააღმდეგება ევროპულ ღირებულებებს და
მე მგონი ვხედავთ რომ ეს არის პრობლემა სწორედ იმაში არის რომ ამ ჯგუფი ეს ჯგუფი აბსოლუტურად აცდენილია არათუ ევროპულ ღირებულებებს არამედ ადამიანურ ღირებულებებს ბუშინ მათ შორის გამოსულებს შორის იყვნენ ადამიანები ვინც არიან თავად მონაწილე საქართველოსში ფარული დაფინანსებისა პოლიტიკური პარტიების და რადიკალური ჯგუფების აი ეს იატა ქვეშა ფულის ხარჯვა რაც ხდება საქართველოსში ევროპის დემოკრატიის ფონდის მიერ იიდის გულისხმობ ამ ფონდის მართველობაში არიან ევროპარლამენტარები მათ შორის გამოსულებებიც იყვნენ ალბათონი ანა ფოტიგა, ბატონი მიხაილ გალერი არიან მართველ საბჭოში. ასე რომ ეს კანონპროექტი მათაც ეხება. ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ თავად აიყვნენ გამჭვირვალეები. 29 აპრილს მობძანდით რუსთავაძეს და ნახავთ ვის დასანქცირებას აპირებენ ეს ევროპარლამენტარები. ეს არის უბრალოდ კიდევ ერთხელ მეთოდი დაშინების იმისთვის, რომ ამ ჯგუფს ევროპარლამენტისას უნდათ მორჩილი ქართული საზოგადოება. მორჩილი, რომელიც კითხვებს არ დასვავს, გაყვება პირდაპირ დირექტივებს და რომელიც იტყვის, რომ სინამდვილეში მორჩილებაში არის თავისუფლება და უცოდინრობაში არის ზალა. სანქციები კი არა სამშობლოსთვის და საკუთარი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის ხალხი კვდებოდა და ეწირებოდა ამ იდეას. რა სანქციით უნდა შეგვაშინო? ჯერთი წარმოუდგენელია. პირდაპირ გეუბნები წინასწარ, რომ წარმოუდგენელია კანონშემოქმედებისთვის სანქცია დააწესოს ევრო სტრუქტურამ. არის წარმოუდგენელი. იმისათვის, რომ ქართველმა ადამიანმა, საქართველოს მოქალაქემ იცოდეს რა ფული შემოდის და რაში იხარჯება. ამას ჯერ რუსული დაარქვას, ვიღაცამ ქვეყნიში ქვეყნის გარედან ამას აღარ კადრულობენ წელს, შაშან ესეც იყო. და მე ქვეყნის გარედან სანქციების თქმაც კი მარაზმულია. არათუ ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებს. იცით რომ საერთაშორისო გამჭვირვალობის წარმომადგენელმა, ევროპელმა წარმომადგენელმა და არა ქართველმა ევროდირექტივას, რომელიც დაინიცირდა ევროპარლამენტში, უცხოური ძალის წარმომადგენლობასთან დაკავშირებით პრორუსული ინიციატივა უწოდა? ანუ რაც არ მოწონთ ძალიან ბევრგან არის უკვე ეს ტრენდი და ტენდენცია ყველაფერს ეძახიან პრორუსულს. ანუ თქვენ რაც არ მოგწონთ არგუმენტების გარშე ყველას და ყველაფერს ეძახით პრორუსულს. ამასობაში ქართულ საქმეს არ ქმნით. სისხლიანი რეჟიმის ავტორის გათავისუფლებაზე რომ ლაპარაკობს ის არც დოკუმენტი ვარ გადოკუმენტად, არც ნათქვამი ვარ გაგანცხადებად და არც მორალი ვარ გააფრა. ეს ქართულმა ხალხმა უკვე გადაწყვიტა და ჩვენ ერთ რამეს ვლამობთ და მივახწევთ. საქართველო ყოველთვის მიიღებს დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს. ჩვენი ოპონენტები ცდილობენ უფროსი დაინიშნონ და ჩვენ უფროსებს არ დავინიშნავთ. ჩვენ ვიქნებით მეგობრები, ხირსეული მეგობრები, წავყვებით ყველა იმ საქმეში, რაც საქართველოს ფიზიკურად არ გაანადგურებს და ქართულ იდენტობას არ გაანადგურებს, დანარჩენზე ყველაფერზე მივყვებით. ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმა სააკაშვილის გათავისუფლების, ნუ ახლა დეტალებზე ამ ცოტას ვერ ვისაუბრებ და ჩვენც ვითანხმებით და ვიზიარებთ იდეას, რომ სააკაშვილი უნდა გათავისუფდეს. მიხეილ სააკაშვილთან სანქციების მიბმა საერთოდ არის აბსურდი, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილი არის დამნაშავე და ძალიან წუხوار გულწრფელად რომ ხელისუფლებამ ან კომპეტენცია არ ეყო, ან არ ვიცი რა არ ეყო, ან მიზანმიმართულად გააკეთა, ეს ვერ აუხსნა ჩვენ პარტნიორებს. სანქციები ზოგადად ძალიან აზიანებს ქვეყანას. ვიზეც არ უნდა იყოს, ივანიშვილიც რო იყოს ეს. წერალი ნაირა გელაშვილი გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტს აკრიტიკებს. გელაშვილის განცხადებით გამჭვირვალობა მნიშვნელოვანია, თუმცა ამბობს, რომ მოქალაქეთა უზარმაზარი მასა ამ კანონით გამოცხადებულია სამშობლოს მოღალატედ. მართველი გუნდის ლიდერები კრიტიკოსებს კიდევ ერთხელ უხსნიან კანონპროექტის არს, რომ საუბარია მხოლოდ დეკლარაციის შევსებაზე. როგორც იქნა საჯაროთაც ითქვა, თუ რა საჭიროება, რამდენად საჭირო არის გამჭვირვალობის უზრუნველყოფა. თუ კი ვინმეს აქვს გარკვეული, ასე ვთქვათ, წუხილი იმასთან დაკავშირებით, რომ და ამ შემთხვევაში როგორც წუხილი არის, რომ ის რომ უცხოეთიდან არის დაფინანსებული ესა თუ ის ღონისძიება, ამის წარმოჩენა ნეგატიურად შეიძლება ნეგატიური კონტექსტით იყოს დანახული, მე ამას არ დავეთანხმებოდი. ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელებულა. სწორედ აი იმ უცხოური ძალისგან, რომელსაც ჩვენ გულისხმობთ და იდეაც ხო ამაში არის. რა არის ამაში დასამალი? კარგ საქმეებს რა თუნდა დამალვა. ამ პროექტს ეწინააღმდეგებიან ის ძალები, რომლებიც ჩუმად ახორციელებენ პროექტებს, რომელიც ძირს უთხრის ჩვენ სახელმწიფოებრიობას. ერთადერთი შემთხვევაა და ერთადერთი საკითხია, რაზეც ოდნავ არგუმენტებთან შემხებლობა თითქოს ჰქონდა, როგორ შეიძლება უცხოური ძალის ინტერესები მაინც და მაინც წარმოვიდგინოთ ნეგატიურ კონტექსში. მაგალითად, ევროპული ფონდებიდან, ევროკავშირიდან, როდესაც შემოდის გარკვეული თანხა
და ის ხმარდება კარგ საქმეს და ემთხოვა ქართულ ინტერესებს, ეს არის მხოლოდ ევროპის და ევროპული ფონდების პოზიტიური და საამაყო თუნდაც გადაჭარბების გარეშე ინტერესი საქართველოს. მაგრამ სინამდვილეში ჩვენ სამ საკითხში ოპონენტებს რუსულიო თუ ტყუშებივით რო გაიძახიან, იცით რისი ეშინიათ? რომ ისინი ბევრი მათგანი განსაკუთრებით მდიდარი ენჯევები ატარებენ ისეთ ინტერესებს, რომელიც მართლაც ნეგატიურია. ხარჯავენ შაფულს ისეთ ადგილებში, რისი გამხელაც არაფრით არ უნდათ და ეს ირწყვილებათ. უცხო ქვეყნის გავლენა შეიძლება იყოს კეთილშობილი. მაგალითად თურქეთის როცა იყო მიწისძვრა და ათასობით ადამიანი რო დაიღუპა, დიახ, ჩვენი ქვეყნიდან იყო სპეციალური დელეგაცია, მათ შორის ფინანსები გადაგზავნილი. ეგ იყო უცხო ქვეყნის ძალა. ეს შემოგდებული თემა ამ გიგაურებს და ლომჯარიებს, რომ თავისი ფულის გამჭვირვალობას თავი არიდონ. ჩვენ დავდივართ საზოგადოებაში და ყველა დონეზე საზოგადოებამ უკვე გაიგო რა წერია ამ კანონში. და შედალოცულო თუ შენ თავი მოგაქრო ხარ ხელოვნების თუ სხვა მწერალთა საზოგადოების წარმომადგენელი, კანონი არ გაქვს დაკითხული და ამორჩევოს ვერ ელაპარაკები ერთ წინადადებასაც კი ამ კანონიდან. ამიტომ შეურაცხყოფას პირველ რიგში საკუთარ თავს ნურავი მიაყენებს, ეს თხოვნა მექნება. სალომე ზურაბიშვილმა პოლიციელების ჯანმრთელობის ხელყოფისა და სახელმწიფო ქონების განადგურებისთვის მსჯავრდებული ლაზარე გრიგორიადისი შეიწყალა. შესაბამისი აქტი უკვე გამოაქვეყნა. სასამართლომ ლაზარე გრიგორიადისი ყველა წარდგენილ ბრალდებაში დამნაშავეცნო და 9 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა, ის ციხეს სავარაუდოდ დღეს დატოვებს. ამ წუთებში აჭარის მთავრობის სხდომა იწყება. პირდაპირ ეთერში ვრთავთ თორნიკე რიჟვაძეს. მოგესალმებით, მოგეხსენებათ, რომ 29 აპრილს გაიმართება საერთო სახალხო შეკრება საქართველოს პარლამენტთან, სადაც ხადად გამოჩდება, სადგას საქართველო, ქართველი ხალხი, ვისთვისაც ძვირფასია ეროვნული ტრადიციული ფასეულობები, მამული ენა, სარწმუნოება და მე მსურს თითოეულ აჭარის მაცხოვრებელს, ვისთვისაც მნიშვნელოვანია ადამიანის ღირსება, ჩვენი ქვეყნის თავისუფლება, ყველამ ერთად გამოხატოთ ჩვენი ერთიანობა. ამიტომ მოგიწოდებთ, კლავაც ერთად დავდგეთ, ვისაც გწამთა გჯერავთ, რომ საქართველო უპირველეს ყოვლისა ჩვენი ყველას ვალია, შევინარჩუნოთ და დავიცვათ ის ფასეულობები, რომელიც უახლეს ისტორიაში 2012 წელს ბატონი ბიძინა ივანიშვილის მეთაურობით გადაარჩინა ქართულმა ოცნებამ და რომლის დაცვასაც შეეწირა ჩვენი წინაპრები და რომლის დაცვაც არის ჩვენი უპირველესი მოვალეობა. ჩვენ ვერ დაუშვებთ, რომ საეჭვო და ხშირ შემთხვევაში შავი ფულით დაფინანსებულმა ორგანიზაციებმა და გაურკვეველი ორიენტაციის სუბიექტებმა ხელში ჩაიგდონ ქართველი ხალხის ბედი და ჩვენი შვილების ხვალინდელი დღე. ამიტომ კლავაც ერთად დავდგეთ და ჩვენი ერთიანობა ვაჩვენოთ მთელს მსოფლიოს. ვაჩვენოთ სადგას ქართველი ხალხი, ვისთვისაც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მშვიდობიანი და ადამიანის ღირსებაზე დაფუძნებული განვითარება. რა თქმა უნდა, ასევე სურს მე შევეხო იმ მიმდინარე პროექტებს, რომელიც რეგიონში მაცხოვრებელი თითოეული მოქალაქისთვის მნიშვნელოვანია. შესაბამისად, სურს დავიწყო წლების განმავლობაში გაჭიანურებული პროექტით ხულო-ზარზმის შიდა სახელმწიფოებრივ გზაზე, რომლის სამუშაოებიც განახლდა, არაერთი პრობლემა ჰქონდა ამ პროექტს და შესაბამისად ჩვენ შევძელით, რომ ეს გამოწვევები გადაგველახა და უკვე შუამთობის სახალხო ზეიმისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი იქნება და ეს პროექტი, ისტორიული მნიშვნელობის პროექტი, ნამდვილად შეცვლის მაღალმთიანი აჭარის მოსახლეობის როგორც სოციალურ, ასევე ეკონომიკურ მდგომარეობას გააუმჯობესებს და კიდევ უფრო მეტი პერსპექტივა და შემოსავალი გაუჩნდება იქ მაცხოვრებელ ადამიანებს. ასევე იცით, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ შეძლო დანგრეული, გაუბედურებული პროექტების სანაცვლოდ
აეშენებინა და ბოლომდე მიეყვანა ახალი პროექტები. აშენდა ყველასთვის ნანატრი ბათუმის სტადიონი, რომელმაც არაერთ მნიშვნელოვან ღონისძიებას და საერთაშორისო აღიარებას მიაღწია და ასევე ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ავაშენოთ, დავასრულოთ ბათუმის ყინულის არენისა და საცურაო აუზის მშენებლობა, რომელიც უმასპინძლებს უკვე გადაწყვეტილად შეგვიძლია ვთქვათ 2025 წელს გასამართ ზამთრის ოლიმპიადას. მე მსურს მადლობა გადაუხადო საქართველოს მთავრობას, ბატონ პრემიერ-მინისტრ ირაკლი კობახიძეს და ყველა სამინისტროს, რომელიც ეხმარება ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობას აღნიშნული პროექტების განხორციელებაში. ასევე ვიცით, რომ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკისთვის ერთ-ერთი კრიტიკულად მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა გახლავთ ეკომიგრანტების მდგომარეობის გაუმჯობესება, მათი საცხოვრისით დაკმაყოფილება და რა თქმა უნდა, ჩვენს ოპონენტებს არჩევათ დრო, რომ ისაუბრონ იმ მიმდინარე პროგრამებზე, რომელიც ემსახურება ამ ძალიან დიდი გამოწვევის გადაჭრას. სწორედ ამ მიზნით ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გაზრდილიყო საცხოვრისით დაკმაყოფილების დაფინანსება 50,000 ლარს შეადგენს დღეის მდგომარეობით და ასევე ჩვენ გავაორმაგეთ ბიუჯეტის შესაბამისი მიზნობრივი დაფინანსება და წელსვე უკვე გასულ კვირას 30-ზე მეტმა ოჯახმა მიიღო უკვე ახალი საცხოვრისი ამ პროგრამის ფარგლებში და რა თქმა უნდა ჩვენ წელს უნდა შევძლოთ ასეულობით ოჯახმა ამ პროგრამით ისარგებლოს და შესაბამისად ცხოვრება გააგრძელოს უსაფრთხო გარემოში. ასევე დასკვნით ეტაპზეა და პრაქტიკულად შემდეგი თვიდან უკვე დაიწყება ფიზიკურად გადაცემა ოცნების ქალაქში აშენებული ახალი ბინების სახლების 582 ოჯახი დაკმაყოფილდება და ძალიან მახარებს, რომ ეს პატარები, რომლებიც წლების განმავლობაში ელოდებოდნენ ამ პროექტის განხორციელებას, უკვე მართლა აიხდენენ მათ ოცნებებს. ასევე ჩვენ ვაგრძელებთ სხვადასხვა მიმართულებებით პროექტების აქტიურ განხორციელებას. წელსაც უკვე დასკვნით ეტაპზეა აჭარაში სასოფლო სამეურნეო მიწის უფასო დამუშავების პროგრამა, რომლის ფარგლებშიც 2000 ჰექტარზე მეტი დამუშავდება და უფრო მეტი დოვლათი შეიქმნება აჭარის სოფლის მეურნეობაში ჩართული თითეული ადამიანისთვის. ასევე მოგეხსენებათ, რომ უკვე ძალიან მალე აქტიური საზაფხულო ტურისტული სეზონი დაიწყება, უკვე პირველი კვარტლის მონაცემები გვაქვს ძალიან დადებითი და მიუხედავად იმისა, რომ წინა წლებში იყო არაერთი მცდელობა მომხდარიყო საზაფხულო და მთლიანად ტურისტული სეზონის მიმართ გარკვეული ფეიკ კამპანიების, ასევე დისკრედიტაციის მიზნით გარკვეული კამპანიების აგორება ჩვენი არაკეთილმოსურნეების მხრიდან, რა თქმა უნდა, ჩვენ წესად შევძლებთ, რომ იმ დაგეგმილ ვიზიტორთა რაოდენობას მივახციოთ, რომელიც ასე მნიშვნელოვანია ტურიზმის სექტორში მომუშავე ადამიანებისთვის. და რა თქმა უნდა, ეს დადებითი დინამიკა აისახება სხვა ეკონომიკურ მაჩვენებლებზე. 64%-ით არის გაზრდილი პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოცულობა აჭარაში, რაც კიდევ ერთხელ უსმენდით თორნი კერიჯვაძეს. თბილისის მერიამ ახალგაზრდების სოციალური მეწარმეობის მხარდაჭერის პროგრამაზე რეგისტრაცია დაიწყო. პროგრამა ითვალისწინებს ახალგაზრდების მიერ არასამეწარმეო იურიდიული პირის ფორმით დაფუძნებული სოციალური საწარმოების ფინანსურ მხარდაჭერას და ბიზნეს მოდელზე მორგებული პროექტების განხორციელებას. კახაკალაძის განცხადებით, პროექტები 2022 წლიდან ხორციელდება და ამით ბევრი ახალგაზრდა სარგებლობს. პროგრამა ითვალისწინებს ახალგაზრდების მიერ არასამეწარმეო, არაკომერციული იურიდიული პირის ფორმით დაფუძნებული სოციალური საწარმოების ფინანსურ მხარდაჭერას და ბიზნეს მოდელზე მორგებული პროექტების განხორციელებას. პროგრამის მიხედვით შესაძლებელია დაფინანსდეს სოციალური მისიის მქონე პროექტებით. მათ შორის მცირე ზომის საწარმოების, ლაბების, შემოქმედებითი სტუდიების, სახელოსნოების, ჰოსტელების, კაფებარების, სასწავლო ცენტრების, გასართობ სარეკრეაციო ცენტრების შექმნისა და განვითარების მიზნით. ვიწყებთ რეგისტრაციას აღნიშნულ პროგრამაზე განახლებული პირობებით. განახლებული პირობების თანახმად ახალგაზრდულ ორგანიზაციას შეუძლია მიიღოს მონაწილეობა აღნიშნულ პროგრამაში და მოიპოვოს დაფინანსება 50,000 ლარის ოდენობით. ეთერში რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით. რეკლამის შემდეგ ქრონიკა ისევ ეთერშია.
თავდაცვის მინისტრის საქართველოში ლატვიისა და ლიეტუვის ელჩებს შეხვდა შეხვედრებზე ქვეყნებს შორის თავდაცვის სფეროში არსებული ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები განიხილეს ირაკლი ჩიქოვანმა. დიპლომატებს მადლობა გადაუხადა ევროკავშირის მონიტორინგის მისიაში კონტრიბუციისა და ევროპული სამშვიდობო მექანიზმის ფარგლებში გაწეული ფინანსური მხარდაჭერისთვის. ყურადღება გამახვილდა ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ინიციატივების განხორციელებაში ლატვიისა და ლიეტუვის წვლილზე. საუბარი შეეხო სამხედრო განათლებისა და საერთაშორისო სწავლებაში ერთობლივ მონაწილეობის საკითხებსაც. Პოლიციამ ბათუმში ჯგუფურად ჩადენილი გამოძალვის ბრალდებით ორი ადამიანი დააკავა, ისინი უცხო ქვეყნის მოქალაქეები არიან. გამოძები დადგინდა, რომ ბრალდებულებმა, რომლებიც ბათუმში მდებარე ერთ-ერთ კაფებარში მუშაობდნენ ძალადობის გამოყენებითა და სიცოცხლის მოსპობის მუქარით, ამავე კაფებარის სტუმრებს უცხო ქვეყნის მოქალაქეებს მათი შეკვეთისთვის შეუსაბამოდ დიდი თანხა. 267,000 თურქული ლირა და 5,700 ლარი გამოსძალეს. დანაშაული 4-დან 7 წლამდე ვადით პატიმრობას ითვალისწინებს. ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა მხარი დაუჭირა კანონპროექტს, რომლის მიხედვითაც შესაძლოა ქვეყანაში TikTok-ი აიგრძალოს. დოკუმენტი აპლიკაციის მფლობელ კომპანიას 9 თვეს აძლევს იმისთვის, რომ საკონტროლო პაკეტი გაყიდოს. წინააღმდეგ შემთხვევაში TikTok-ი შტატების მასშტაბით დაიბლოკება. ამერიკის შეერთებულ შტატებში შიშობენ, რომ TikTok-ის მფლობელი კომპანია მილიონობით ამერიკელი მომხმარებლის მონაცემებს ჩინეთის კომუნისტურ პარტიას აწუდის. კანონპროექტი ძალაში პრეზიდენტ ჯო ბაიდენის ხელმოწერის თანავე შევა. ქართული ფეხბურთის პროფკავშირის პრეზენტაცია გაიმართა. პირველ ეტაპზე 28 ადამიანია გაერთიანებული. პროფკავშირის მიზანი მწვრთნელების, ფეხბურთელების, მენეჯერებისა და ამ სფეროში ჩართული ადამიანების ინტერესების დაცვა იქნება. ორგანიზაცია სამი ძირითადი მიმართულებით, იურიდიული, სოციალური და პროფესიული კუთხით იმუშავებს. Проблема ბევრია, ეს უბრალოდ ფაქტები იყო, რაც დღეს ხდება, მაგრამ ეს რაღაცა სამუშაო არის და ამ მუშაობის შემდეგ ამოშთება თუ ეს ჩვენი მოსაზრებები სწორია თუ არასწორია. ადამიანები, რომლებიც შიგნით არიან ჩართულები ამ პროცესებში, უფრო ნათლად და კარგად ხედავთ თუ რა შეიძლება და რა გზა არის სწორი ასარჩევად. ამდენად ჩვენი გაერთიანებაც ამას ემსახურება, გარდა იმისა იმ უფლებების დაცვა ჩვენი პროფკავშირის ყველა წევრის და ვთქვათ ხელშეწყობა განვითარებაში. ძალიან ბევრი საკითხები იქნება, რომლებიც წამოიწევა, რომელიც შეიძლება ხელს უშლიდეს ფეხბურთის განვითარებას. ეს რა თქმა უნდა იქნება ფედერაციასთან ყველაფერი განხილული, საკითხები, რომლებიც ჩვენი მხრიდან იქნება წამოყენებული. აქ არის ხალხი, შემთხვევას არ გულისხმობ ისეთი შეკრებილი, რომლებსაც რაღაცები გაუკეთებიათ ფეხბურთში, ნახეთ თქვენ ჩართულობა თვითონ ფეხბურთის ფედერაციისას და ეს ყველანაირად მისასალმებელია და ნიშნავს იმას, რომ ქართული ფეხბურთი საკეთილდღეოდ ერთ-ერთი ორგანიზაციაც გაყიდა. 8 წლის გიორგი ბერიშვილ საზოგადოების დახმარება სჭირდება. რამდენიმე თვის წინ სიმსივნე დაამარცხა, თუმცა აქვს გართულებები. აწუხებს ჰაერის უკმარისობა და ჟანგბადზე დამოკიდებულია. დახმარების მსურველებს თანხა შეგიძლიათ ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომრებზე ჩარიცხოთ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. ქრონიკა პირდაპირ ეთერში 16 საათზე ქეთი ქაშაკაშვილთან ერთად დაბრუნდება ნახვამდის.